რადო მესხიშვილის სახელობის პროფესიულ სახელმწიფო დრამატულ თეატრში ჯანსუღ კახიძის დაბადებიდან 80 წლის თავისადმი მიძღვნილი კონცერტი გაიმართა. კონცერტზე ცნობილმა მომღერლებმა ვახტანგ კახიძის მიერ კინოსა და თეატრისათვის შექმნილი სიმღერები შეასრულეს. წარმოდგენილი იყო ასევე ჯაზ პოპ კომპოზიციები. თბილისის სიმფონიური ორკესტრისთვის, პირადად ჩემთვის, ყველა მონაწილესთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ყოველთვის ქუთაისი ჩამოსვლას, იმიტომ რომ ეს არის აუცარი კულტურის ქალაქი, ეს ოდითგანვე ესე არის და დღესაც გრძელდება და იმედი მაქვს, რომ მომავალშიც ესე იქნება. მე დიდი მადლობა მინდა უთხრა ქუთაისის მერიას, კულტურის სამსახურს, რომელთა გადაწყვეტილებითაც იმართება ჯანსუღ კახიძის 80 წლის თავისადმი მიძღვნილი საიუბილეო კონცერტი. ჯანსუღ კახიძის 80 წლის იუბილე აღინიშნება ქალაქში, ლიანი პროგრამით, ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენ შევძელით და ეს ღონისძიება ჩვენ თანაქალაქელებს ვაჩუქეთ. საკმაოდ ხარფრავლობა, მიუხედავად საკმაოდ რთული ამინდისა, ცუდი ამინდისა, თვითონ პროგრამა არის ძალიან კარგი, სიმფონიური ორკესტრი მონაწილეობს და არის ერთ-ერთი საუკეთესო შემოკვეთებით საღამო.